Წინასაარჩევნო ბატალიები დაამსგავსა გლადიატორების ბრძოლას, სადაც ადამიანები ცუდ სიტყვებს არიშურებენ ერთმანეთის მიმართ. Ამის შესახებ საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა გიაბოლსკიმ პარლამენტის საშემოდგომო სესიის პლენარულ სხდომაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. Депутаты აკრიტიკებს იმ ადამიანებს, ვინც ამბობს, რომ ჰააგაში სასამართლოში სალომე ზურაბიშვილის წიგნი გამოიყენეს საქართველოს წინააღმდეგ. Პოლსკის თქმით, ეს არის უზნეობა, რადგან სასამართლო პროცესები ჯერ არ დასრულებულა. ლანძღვა, გინება, არ ჩვენ წინასაარჩევნო ბატალიები დაემგვანა გლადიატორების ბრძოლა, სადაც ადამიანები ცუდ სიტყვებს არიშურებენ ერთმანეთის მიმართ. ერთმანეთის მიმართ ვამბობთ, მაგრამ ძირითადად ერთი ადამიანის მიმართ ხორციელდება ეს. ეს არის სალომე ზურაბიშვილი. Да არ არც ერთი ოპონენტი არ დარჩენილა, რომ საკითხთან დაკავშირებით არ გაეღო პირი და არ ეთქვა ის, რაც არის ჩვენს საზოგადოებაში დასახელებული, გაგებული როგორც შეურაცხყოფელი სიტყვა.